როგორი ჯარიმები იქნება ნარჩენებით გარემოს დაბინძურებაზე და როდიდან ამოქმედება ახალი რეგულაციები? პარლამენტი ახალ კანონპროექტზე მუშაობს, რომელიც დანაგვიანებისათვის სანქციების გამკაცრებას გულისხმობს. ნარჩენების დაყრისათვის სანქციების გამკაცრებას თავად მოსახლეობა მიესალმება, თუმცა ნაწილი იძახის, რომ მაგალითად ციგარეტის ნამწვის გადაგდებისათვის 80-ლარიანი ჯარიმა ზედმეტად ბევრია. კანონპროექტი რამოდენიმე ნაწილისგან შედგება და მიღების შემდეგ ქალაქში ძალაში ეტაპობრივად შევანახეთ. კითხულად ჩვენ სიუჟეტში დეტალები. 100 ლარი გადაახტები. ჰო, ჰო, ეგრე უნდა. არ მიატოვებს. ვინ გადაიხდის შენ არ ეწევის სიგარეტს და იმთო მიზახებს. სესუმზირის ნაბჯქვენის სიგარეტის ნამწვის ან თუნდაც ცარიელი ბოთლის ქუჩაში დაგდების შემთხვევაში იანვრიდან თქვენ 80 ლარით დაჯარიმდებით. საქართველოს პარლამენტმა ახალ კანონპროექტზე დაიწყო მუშაობა, რომელიც გარემოს დაბინძურებისთვის სანქციების გამკაცრებას ითვალისწინებს. წარმე მომავალში ეს წლებზე არის გაწერილი. ვალდებული იქნება მიიღოს მეორადი გადამუშავებისთვის ის ტარა, ასეც იგი გამოუშვებს, ანუ მიიღოს მუყო, მიიღოს შუშა, მიიღოს რკინის კილები, ლითონის კილები, მიიღოს პლასტიკატის ბოთლი, მიიღოს პარკი, ანუ რასაც აწარმოებს ყველაფერი უკან დაიბრუნოს, მოახდინოს რეციკლირება, ანუ გადამუშავება და გამოუშვას მეორადი პროდუქტი. ნარჩენების მართვის კოდექსში დეტალურად იქნება გაწერილი კატეგორიები და საჯარიმო სანქციები. მაგალითად, 2 კილოგრამამდე მუნიციპალური ნარჩენის გარემოში დაყრა, გადაგდება ან და მიტოვება, გამოიწვევს დაჯარიმებას 80 ლარის ოდენობით. იგივე ქმედება ჩადენილი საცხოვრებელი სახლიდან ან და შენობა ნაგებობიდან ითვალისწინებს ჯარიმას 100 ლარის ოდენობით. იგივე ქმედება ჩადენილი ავტოსატრანსპორტო საშუალებიდან გამოიწვევს მძღოლის, ხოლო საზოგადოებრივი ტრანსპორტის შემთხვევაში დამრღვევის 120 ლარით დაჯარიმებას. კიდევ უფრო მეტია ჯარიმა დიდი მოცულობის ნარჩენების გადაყრისთვის. მაგალითად, ცალკე სანქცია საბურავებზე. 5 ერთეულამდე საბურავის გარემოში გადაყრა, გადაგდება ან და მიტოვება. იწვევს პირის 150 ლარით დაჯარიმებას, ხოლო უფრო მეტი ოდენობის შემთხვევაში ჯარიმა 500 ლარამდე იზარდება. დიდი მოცულობის ნარჩენების გარემოში გადაყრა, გადაგდება ან და მიტოვება. ფიზიკური პირის 500 ლარით, ხოლო იურიდიული პირის 1500 ლარით დაჯარიმებას გამოიწვევს. ეფექტიანი აღსრულების გარეშე ფურცელზე დარჩება ეს კანონპროექტი, ამიტომ მაქსიმალურად ჩართოს საქართველოს მთავრობამ ყველა მექანიზმი იმისთვის, რომ კანონპროექტი მიღების შემდეგ აღსრულდეს ეფექტიანად. აღსრულება დაევალება გარემოსდაცვის სამინისტროს და მხედველობის დეპარტამენტს, ჩვენ ინსპექტორებს, საპატრულო პოლიციას და შესაბამისი მუნიციპალიტეტების შესაბამის სამსახურებს, რომლებიც პასუხისმგებელნი იქნებიან კანონის მოთხოვნათა შესრულების აღსრულებას. სოციალური კამპანია ნაგვის გადაყრა მარტივია გარემოს დაცვის სამინისტრომ სულ ცოტა ხნის წინ დაიწყო. ინიციატორი კი პრემიერ-მინისტრია. რეკლამები მოსახლეობის მოტივაციის ამაღლებისთვისაა განსაზღვრული. ნაგვის გადაყრისთვის სანქციების გამკაცრებას თავად მოსახლეობაც მიესალმება. მართალია, მათი ერთი ნაწილი იძახის, რომ სიგარეტის ნამწვის გადაგდებისთვის 80 ლარიანი ჯარიმა მეტის მეტია, მაგრამ ყველა მათგანი თანხმდება, რომ ეს პრობლემის მოსაგვარებლად გადადგმული დიდი ნაბიჯია. ამ ყატა ხალხს რო დააგის, რო ახლა ყველა ისა პენსიონერები და 80 ლარი ერთ სიგარეტეს სოციალურად რაღაც უნდა მიაჩვიო, კაცო. აბა არ მიატოვებენ და რა ქნა მაშინ? კაცო, არ მიატოვებენ, მაგრამ ასეთი ეს ფეხი მოჭრაჭობი ეს ზოგი ეს 100 ლარი გადახდები. უნდა იყოს ჯარიმა. ეს ევროპაში რო გააკეთო ეგრევე დაგიჭერი. საჭიროებს ასეთი კაცო ზომებს. ფიქრობ შეიძლება დიდი თანხა 80 თანხა ვიღაცისთვის, მაგრამ შედეგი რო დავინახო და რეალური რომ იყოს, ნამდვილად მივესალმები ამ ფაქტს. საქართველოში კანონი ნარჩენების მართვის შესახებ აქამდე არ არსებობდა. მთავრობა მასზე მუშაობა 1 წლის წინ დაიწყო. ის რამდენიმე ნაწილისგან შედგება და ძალაში ეტაპობრივად შევა. მაგალითად, კანონის ამოქმედებიდან 3-4 წლის შემდეგ მუნიციპალიტეტებს უკვე კოდექსი დაავალდებულებს, რომ დანერგონ სეპარირების სისტემა, ანუ ნარჩენების დაყოფა კატეგორიების მიხედვით და შესაბამისი ურნების განთავსება მათ ტერიტორიაზე. თუმცა ბევრად უფრო ადრე რიგითი მოქალაქეებისთვის ჯარიმებისა და სანქციების პუნქტი ამოქმედდება.